سالدوتس مينستري رياني ستودياشي ساوشي دوبتسا كابوتانتينا مطلوبة تنتان بوجدانه بستوس زلم بيوريك إتقوا هذا غروبي إتقوا إنتان تومسا ما يسمين ده هويت قوار ترتي كم يازريت ولا زم ثواريك إتقوا تاي أمسوتش إتقون ثواري سازرونا ويراقب كاتريس بوبليكولي بارتيا رومليس ليدريت خارت دا رومليس تينا سارچونو كامبانيات برактиكولات زامزو ميشارتوليا تو ساكتوس ثوروبا رومليس رومسات زارمودين دروبي توكوا مغرم رومليس ونت زاردينو تسوي وارشاوي ساميت. فقالن دروبي زارمود دين تقولنا فرسادس وارسايتت رودسات بوليتيكا شخار روغورسكي جوفلبا مدميو بيسكانستا مريسي أم ثورب خلمه روغورسي سيني أم ثوربن أم ثوربن ويسات مدميو بيسكانستا. მოსახლეობა ამორჩეველი გასაზღვავს მანდატს 4 წლით და ზუსტად იცი რა 4 წლის შემდეგ უნდა წარდგეთ თავიდან ამ მანდატის მისაღებად. ამიტომ ყველანი პოლიტიკაში ვართ 4 წლიანი ციკლებით. იმის მიხედვით შემდეგ უკვე როგორ იქცეოდი, რასაკეთებდი, პლუსები მეტი ქონდა და მინუსები მოსახლეობა იღებს განწყობილებას. ამიტომ ეს ჩვეულებრივი პროცესია, ეს ნორმალური პროცესია და კიდევ ერთხელ ამბობ, ვინც ამ პროცესიდან ვარდება, მე ძალიან ცუდად ამთავრებს ხოლმე. راچه خبر چند سال سازمان شد سالی سازمان بوده اسمی دویگی تو پارتنر بوده تنها شامل بیست فرمایشی دو تا پارتنر بوده کنکورنسی فرمایشی ای روگر گامودیس تالیان شلی و دوست داشتیش گامودیس روگرس نگامودیادس روگرس گامودیس خلا سیویلیزه بود دموکراتیو که خانشی روگرس گامودیس اروپاش تا چند تو وارد اروپا مشین پلیتیکولیت خبر بود سنا کنگرس اروپایی رودسات خیلی سپل باشی اغماس شده خیلی سپل باشی ماتشوریس آریان کنکورنتی پارتی بی میتونم مارکسیست پارتی است რა აქვს იმდენი ხმა პარლამენტში რომ მარტოკამდა თავად მოახდინოს თავრობის ფორმირება და დანარჩენი პოლიტიკურ ცხოვრებაში არიან ერთმანეთის კონკურენტები. ჩემი თავარი საზრუნავი არის ჩემი ქვეყანა. მე ისეთ უცხოელს ხელმძღვანელობ, სადაც ეს ყველაზე უფრო თამამად შემიძლია ვთქვა, რომ თავარი საზრუნავი არის ქვეყნის ინტერესები, რომელსაც ვფიქრობ, რომ ყოველდღიურად 24 საათიან რეჟიმში ვემსახურები. ასევე ვფიქრობ, თუ არა ჩვენი საზოგადოება, ამას უკვე არ ჩავნები გადაწყვეტს. ეს არის ჩემი თავარი საზრუნავი. გუშინდელი დღე იყო ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში გუშინდელი დღის წარმატებით დასრულება. იყო ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი. დღეს რა თქმა უნდა უკვე სხვა დღის წესრიგი მაქვს, ეს ორი კვირა უნდა გავატაროთ, უნდა ჩავატაროთ ღირსეულად, ღირსეული პარტნიორი. ჩემი საზრუნავია რომ საქართველოს იმ ასეულმა რომელიც მონაწილეობს ამ წრფნებში სხვებთან ერთად მიიღოს დადებითი შეფასება ნატოს ჯგუფის მხრიდან და გახდეს ოფიციალური პირველი ქართული შენაერთი და ალბათ ეს დარჩება ჩემთვის ერთ-ერთ ყველაზე საამაყობო ფურცლად, რომ ზუსტად ჩემი მინისტრობის დროს ქვეყანაში გაჩნდა პირველი ოფიციალური ნატოს ასეული, რომელსაც ოფიციალურად და ლეგალურად უკეთია ხელზე ნატოს სამკლაური და ეს არის ჩემი მთავარი საზრუნავი, რომელმაც დადებითი შეფასება მიიღონ და ეს სტატუსი მიენიჭოთ. ჩემი საზრუნავი 26 მაისი, რომელიც მინდა რომ ერთ-ერთი საუკეთესო იყოს, იმიტომ რომ 25 წლის დავია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის და თუმცა ქვეყანა 25 წლის ხდება ის იმსახურებს იმას, რომ გამორჩეული დღესასწაული მოუწყო. ამის შემდეგ არის თავდაცვის მინისტერიალი, სადაც უნდა უმნიშვნელოვანეს დოკუმენტებზე შეთანხმება მოხდეს, რომელიც ვარშავაში წავა, ვარშავის სამიტი და შემდეგ ყველანი ერთად წავსწრებით ქართველი ამომრჩევლის წინაშე იმ შედეგებით, რომელთაც ვიქნებთ. მე ყოველდღიურად იმდენი საქმე მაქვს, იმდენი საზრუნავი მაქვს და ისეთი მნიშვნელოვანი და ფაქიზის სფეროს საზრუნავი მაქვს, რომ ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ პირველ რიგში ძალიან დიდ სიამოვნებას ვიღებ ამ საქმისგან, იმიტომ რომ გონია და დარწმუნებული ვარ, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს ვაკეთებ და მეორე რაღაცა მასხარაობისთვის ნამდვილად არ მცალია, რაც ახლა ქვეყანაში რაღაც გარკვეულ სეგმენტში ხდება. თუმცა ახლა რასაც თქვენ მასხარაობას უწოდებთ, ფაქტია რომ თქვენ სირგლივს სულ ხდება და თქვენ პირდაპირ გიხებათ. მე მაინტერესებს ეს ნორმალურია, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ხშირად, ყოველთვის არა რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან ხშირად ეს ამბები მხოლოდ დამატებითი მუხტის მომცემი არის, რომ ესე იგი რაღაცას ძალიან კარგად ვაკეთებ. თუმცა აქ ჩნდება შეკითხვა, პირადად თქვენ გინგებსვით. პირადად მე არავინ არ მებრძვის, მე არ მგონია საერთოდ, მე მგონია რომ ისევ ცხოვრობ, ისევ ვცხოვრე ამ წლების განმავლობაში, რომ მაინც და მაინც მტრები არ მყავს და მტრები არ გამიჩენია, მტრები უჩნდებათ ხოლმე სხვანაირი ცხოვრებით ცხოვრობ ადამიანებს, სხვა სისტემით, სხვა ღირებულებების მქონე ადამიანებს, სხვა ტიპის ბრძოლებში მყოფ ადამიანებს. მე მტრები არ მყავს, მე არავინ არ მებრძვის. მე ჩემს მეგობრებთან ერთად, პირველ რიგში პრემიერ-მინისტრთან ერთად ამას ხაზგას მითვამბობ, პრემიერ-მინისტრთან ერთად წარმოვადგენ რაღაცა გარკვეული ხაზის მატარებელ ადამიანთა ჯგუფს, წარმოვადგენ გარკვეული პოლიტიკის მატარებელი, გარკვეული ღირებულებითი სისტემის მატარებელი ადამიანების ჯგუფს, რომელსაც ბუნებრივად ეს ნორმალური და ჯანმრთელი პროცესია, ბუნებრივად უპირისპირდება სხვა ღირებულებითი სისტემის მქონე ადამიანების ჯგუფი და სხვა პოლიტიკური ორიენტირების მქონე ადამიანების ჯგუფი. ამიტომ დღეს მე ვარ თავდაცვის მინისტრი, გასაგებია, ამიტომ თინა ხიდაშელი უნდა ჟღერდეს მუდმივად. خصوصا ასეთივე წარმატებით შეიძლება რომ ეს ყოფილიყო ვინმე სხვა, ვინც ისეთივე მონდომებით და ისეთივე შემართებით გააკეთებდა იმ საქმეს, რომელსაც თერმოდელი მთავრობა და მისი ხელმძღვანელი ემსახურება. გავდამთინეთ, თქვენ ჩამგვითვალეთ გეგმა, რა გაქვთ უახლოეს პერიოდში დასახელებული? მე უფრო მეტი მაქვს, მაგრამ სავარი ორიენტირები. კი ბატონო, სავარი პუნქტები. მე მაინტერესებს ეს გეგმა, რომელიც გაწერილია 8 ივლისამდე, ხომ სავარაუდოდ ვიდრე წინა საარჩევნო კამპანიაზე არის ჩართვით. ამის ჩათვლით. 9-ში თავდება ვარშავის სამიტი. 9 ივლისის ჩათვლით, კი ბატონო. შეიძლება რომ შეწყდეს დროზე ადრე თქვენი გეგმები. ეს ის საკითხია, როდესაც მე ყოველთვის გუნდურად ვთამაშობ. ყოველთვის. ამ 25 წლის განმავლობაში ჩემი საჯარო ცხოვრება ზუსტად იმდენი წლისაა, რამდენიცაც ქართული სადამოუკიდებელი სახელმწიფო. შესაბამისად, ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებს იმის მიუხედავად, მე პიროვნულად რა პოზიცია შეიძლება მქონდეს, ან როგორ წარმომედგინოს, არასოდეს არ ვიხდები. ამიტომ ეს გადაწყვეტილება, ეს ითქვა პრემიერ-მინისტრის და პარლამენტის თავმჯდომარის ერთობლივი ბრიფინგის დროსაც და დღესაც ვადასტურებ. ეს კი გადაწყვეტილება, რომელსაც ჩვენ ყველანი ერთად მივიღებთ. ეს ის შემთხვევა, როდესაც ყველანში არ იგულისხმება მხოლოდ ერთი პარტია. იმიტომ რომ მე მთავრობის წევრი ვარ და არ ვაპირებ არც კარის გაჯახუნებას, არც რაღაცა ისტერიკების მოწყობას, არც იმის ძახილს, რომ გუშინ მეგობრად კოლეგად თანამოაზრედ რომ თვლიდი და დღესაც რომ თვლი, ხო არ აღმოჩნდება რომ პრემიერმა რაღაცა გზას გადაუხვია და ამიტომ კარი გავიჯახუნე და წავედი. ესე არ ვიცევი, არასოდეს არ მოგწეულ ვარ, არც ახლა არ ვაპირებ. ამიტომ ეს იმ ტიპის გადაწყვეტილებაა, რომელსაც ყველანი ერთად მივიღებთ. თქვენ გუნდური თამაში ახსენეთ. გაჩნდა ინფორმაცია 2 დღის წინ, თუ არ ვცდები, კონკრეტულ საიტებზე, რომ რესპუბლიკელების შიგნით ხმამაღალი საუბარია. ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ შესაძლოა გუნდში, თქვენ გუნდში, მთავარ გუნდში, მთავარ სათამაშო სივრცეში იყოს სერიოზული პრობლემა. რესპუბლიკელების შიგნით კი არა, რესპუბლიკელების ჯგუფის პატარა გუნდში, რომელიც მე ოჯახში მაქვს, იქაც ძალიან ხშირად ხმამაღალი საუბარია. პოლიტიკურ პროცესზე, ტაქტიკაზე, კონკრეტულ განცხადებაზე, რომელსაც მე ვაკეთებ, ან დათოიტყვის რაღაცა სიტყვაზე, წინადადებაზე. მაგრამ მე ხამჭერობ ეს ჩართვას არ ვაპირებ, იმიტომ რომ ეს ხო პირველად არ მოვისმინეთ, რამდენჯერ მოგვისმენია, რამდენჯერ წაგვიკითხავს. ყველა არჩევნების წინ პრაქტიკულად, განსაკუთრებით 2008 წლის არჩევნების წინ, მახსოვს საპარლამენტო არჩევნების წინ, არ დარჩა გაზეთი და სააგენტო და ტელევიზია, რომელიც ამაზე არ იუწყებოდა. რომ აი ნახავთ საარჩევნო სიას, ნახავთ საარჩევნო კამპანიას, ბერძენიშვილების და მეორე გუნდი თავსავე იქნება. ვაკნოთ, როდესაც ადამიანები საფუძველი არ აქვს. არ აქვს, ანუ საფუძველი და ადამიანები საერთოდ მიმართული არიან, მომართული არიან იმისკენ, რომ ისე იფიქრონ შენზე, როგორც თვითონ მოიქცეოდნენ კონკრეტულ სიტუაციაში, ან როგორც თვითონ იფიქრებდნენ. და მე ამას შევსწავლე. ბავტონთინა, რომ აი ბოლო პერიოდში დარჩა შთაბეჭდილება, რომ თითქოს თქვენ და დავით უსუფაშვილი თანამშრომლობის რეჟიმში ხართ და ბერძენიშვილები კონკურენციის რეჟიმში. ეს როლები გაყოფილია შეგნებულად პარტიაში. არა, დათოს ფაშულზე მე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ სამ ადამიანზე შემიძლია ვთქვა, რომელიც თავრობაში ვარ, თუ დიახ, ჩვენ უფრო თანამშრომლობის რეჟიმში ვართ და ყველა სხვა დანარჩენი ვინც პარლამენტშია, უფრო კონკურენციის რეჟიმშია და დიახ, ეს როლები გაყოფილია, დიახ, ეს როლები კონსტიტუციურად გაყოფილია. ეს ჩვეულებრივი ამბავია. ოღონდ აქ უსუფაშვილი და ხიდაშელი სხვადასხვა მხარეს არიან ამ რეჟიმის და ამ გაყოფის. უცნაური მოდელია. არა, უცნაური მოდელი არაფერი ვთქვათ. არა, უცნაური მოდელი, ეს ჩვეულებრივი ამბავია. ჩამოყალიბებას ის, მოკლედ თქვენ დანამდვილებისთვის შეიძლება გითხრათ, რომ რესპუბლიკური პარტია ამ ეტაპზე არ განიცდის არანაირი. არ მინდა არაფერი გითხრათ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ხა რაღაცის მტკიცება უნდა დავიწყო, რაც არ არსებობს. გასაგებია. მე უკვე დავსვი შეკითხვა, ვინ გებრძვით თქვენ პირადად ბუნებრივი გულისხმით თავდაცვის მინისტრის პოზიციაზე, იმიტომ რომ თქვენმა წევრებმაც, კოლეგებმა, მეგობრებმა აღნიშნეს არაერთხელ, რომ ორკესტრირებული კამპანიის სამიზნე სწორედ თქვენ ხართ. ეს კამპანია პრაქტიკულად სწორედ ნატოს წევრები. სინამდვილეში ფაზები აქვს ხოლმე და ამ ფაზებში სხვადასხვა მოთამაშეები არიან ხოლმე. ამიტომ არავის გვარები და სახელებით არავის ელაპარაკს არ ვაპირებ. მე ეს კოლექტიური ამბავია. თუმცა აი ნატო ბლეფია. ამ ეთერშიც ითქვა 2 დღის წინ და აქ კონტექსტი იყო ის, რომ თქვენ ყველა ერთად მოქალაქეებს ატყუებთ, როცა ეუბნებით, რომ ოდესმე ნატოს სიახლოვეს შეიძლება საქართველოს აღმოჩნდეს. ეს სწორედ ის მეორე ბანაკია, რომელზეც თქვენ თქვით, რომ ძალიან ლოგიკურია, რომ არსებობს და ლოგიკურია, რომ ოპონირებას გიწევთ, მაგრამ თქვენ ამას ჯანსაღ რეჟიმში განიხილავთ, თქვენ შეგიძლიათ რომ ეს არ განიხილავთ ჯანსაღ რეჟიმში, განცხადებებს იმის შესახებ, რომ ერთმორწმუნე მეზობელი ყავს, რომელთანაც რაღაცა სხვანაირი სიყვარული განსაკუთრებული სიყვარული უნდა გქონდეს. ამას ჯანსაღად არ გამიხილავ, იმიტომ რომ ამ წერტილიდან სადაც მე თქვენ ახლა საუბრობთ 40 კილომეტრში მერტმორწმუნე მეზობლის ტანკები გვიდგას და საქართველოში არ არსებობს ოჯახი, ან თითქმის არ არსებობს ოჯახი, რომელსაც ამ მერტმორწმუნე მეზობელმა მის სიცოცხლეში, არა ისტორიის წიგნებში, არამედ მის სიცოცხლეში ოჯახის წევრი ფონიშოს დაღლილიყავდა ზმნა ამერია. ხოწლი არ ქონია ოჯახის წევრში, სწორედ ამ მეზობლის გამო. ესეთი ოჯახი პრაქტიკულად არ არსებობს საქართველოში და დიახ, არაჯანსაღი მგონია ამ საქართველოში 2016 წელს იმ ვითარებაში, ოკუპაციის ვითარებაში, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, საერთოდ ეს აზრები არსებობდეს ქვეყანაში, რომელიც არსებობს. რომ საქართველოს რაიმე სხვა არჩევანი აქვს და საერთოდ სერიოზულად ვიხილავდეთ რაიმე სხვა ვერსიებს, გარდა იმისა, რომ ერთად ყველანი ხელი-ხელ ჩაჭიდებულები საგარეო ფრონტზე ერთად ვიბრძოდეთ სწრაფი ინტეგრაციისთვის, მაგრამ ნუ გავიგეთ ახლა არსებობენ სხვადასხვა ფსიქიკის ადამიანები, სხვადასხვა ნოსტალგიის ადამიანები, სხვადასხვა ტიპის გამპრავებლები, სხვადასხვა ვითარებები, სხვადასხვა ინტერესები ამოძრავებს ამ ადამიანებს. ახლა მე ვერ ვიქნები ვერც მათი მორალური საზომი და ვერც მათი შკვის დამრიგებელი, ეს მათი არჩევანია, მათი გადასაწყვეტია, ოღონდ ნუ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ის საქართველოს, რომელიც ქვეყნის მთავარ მაგისტრალზე მოძრაობს ყოველდღიურად და კარგამნიჩი რუსულ დროშებს ხედავს, ის საქართველოს, რომელიც 2008 წელს საკუთარი თვალით უყურებდა ამ ტანკების გრუხულს, სხვადასხვა ამ ადმინისტრაციული საზღვრის აქეთ და იქით, საქართველოს, რომელიც 25 წლის განმავლობაში ხმალა მოღებული იბრძვის საკუთარი არჩევანის დასაცავად, ამ ადამიანებს უბრალოდ ეთყვის უარს. ეს არის ჩემი ერთადერთი იმედი, თორე ეს ადამიანები მუდმივად არსებობენ, ყოველთვის არსებობდნენ, არა მარტო ჩვენ ისტორიაში, დედამიწის ზურგზე, ყველა ქვეყნის ისტორიაში. არ არის ეს ჯანმრთელი, ჩემი აზრით, ჩემი ერთი ცალი პიროვნების აზრით და გადასახედიდან, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ ეს აბსოლუტურად ეს მოსაზრება არსებობს, ეს გზავნილი გაშვებულია, თავის სამუშაოს ალბათ ასრულებს კონკრეტულ წრეებში, ზოგან თავისთავად უნებლიეთ, ზოგან ნოსტალგიის გამო, ზოგან ინტერესის გამო. მე მაინტერესებს თქვენ როგორ აუხსნით აუდიტორიას, რომ ნატო არ არის ბლეფი. ფაქტია, რომ საქართველოს მოქალაქეები სულ ისმენენ, რომ ნატოს კარეღია და ჩვენ შევალთ, მაგრამ ვერ შევდივართ, რომ აი ამან გააჩინა სწორედ ეს გზავნილი. არა, არ გააჩინა ამან ეს გზავნილი, გააჩინა იმ რუსული პროპაგანდას ჩართვამ, რომელიც ქმედითია, აქტიურია, ჩვენს ქვეყანაშიც არის, ფული ხარჯება, სააგენტოები იქნება, არასამთავრობო ორგანიზაციები იქნება, სოკოსავით ამოდიან, როგორც წინის შემდეგ და ესენი ამაზე ვაპარაკობენ, ეს არაფერმა არ გააჩინა ის შემთხვევით, ამას აქვს ძალიან მიზანი მიმართული. თუმცა ეს არის ეს არჩევანი. ხო, ამას არ აქვს უბრალოდ ძალიან მარტივი ახსნა, ეს არ არის წყვილი. ძალიან მარტივი ახსნა არსებობს ამის წინადება პირველი. საქართველოს გახდება ნატოს წევრი და ეს არ არის ჩემი ან ვინმეს ახირება, როგორც ამას ამბობენ, ან ჩემი ან ვინმეს კაპრიზი. ეს არის ნატოს დოკუმენტებში კონკრეტულად ნატოს ბუქარესტის სამიტზე მიღებულ გადაწყვეტილების ჩანაწერი, რომელმაც პირველად არასოდეს არც ერთ ქვეყანასთან მიმართებაში ნატოს ეს არ უთქვამს და საქართველოსთან მიმართებაში თქვა, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ჩრდილოეთ-ატლანტიკური ალიანსის წევრი. მეორე წინადება ეს არის ის არსებითი პაკეტი, რომელზეც ახლა ჩვენ მუშაობთ და რომელიც სწორედ იმ დანაპირების შესრულებისთვის იყო მიღებული და ითქვა, რომ აი ეს არის კონკრეტული ამბები, რომელიც ჭირდება საქართველოს იმისათვის, რომ იყოს სრულად თავსებადი ნატოსთან. როგორც სამხედრო თვალსაზრისით, ასევე პოლიტიკური რეფორმა იგულისხმება შემთხვევაში რეფორმის თავდაცვის სამინისტროს და დანარჩენი სამართლებრივი თუ სახელმწიფო სისტემის რეფორმის თვალსაზრისით. მესამე, ეს არის ამბავი იმის შესახებ, რასაც ძალიან ხშირად იმეორებენ ხოლმე, ყველას გემახსოვრებათ, თქვენს გემახსოვრებათ, გასული წლის მარტში ერთ-ერთი ნატოს წევრი ქვეყნის დიდი წამყვანი ქვეყნის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ნატოს გაფართოება არ იქნება. ამ განცხადებას ხშირად ამეორებენ ხოლმე, ოღონდ ის ავიწყდებათ, რომ საუკეთესო დასტური იმისი, რომ საქართველო ნატოს წევრი გახდება და გახდება მალე ვიდრე გვიან, არის სწორედ ეს ამბავი. დიახ, შარშან მარტში ნატოს წამყვანი ქვეყნის პრეზიდენტი ამბობდა, რომ ნატოს გაფართოება არ იგეგმებოდა. შარშან დეკემბერში, ანუ იმავე წლის დეკემბერში, სულ რამოდენიმე თვის შემდეგ, ნატომ დაპატიჟა თავის წევრად მონტენეგრო. იმიტომ რომ შეიცვალა ვითარება, იმიტომ რომ გაჩნდა სიტუაცია, როდესაც ნატოს ღია კარის პოლიტიკა კიდევ ერთხელ ალბანეთის შემდეგ, როცა სკეპტიკოსებს ეგონათ, რომ ნატოს კარი სინამდვილეში დაიკეტა და განცხადებები განცხადებებად რჩებოდა, სინამდვილეში გაიღო და ამის შემდეგ მომენტისთვის ვემზადებით, ასე შეგვიძლია ჩემი ამოცანა პირადად, როგორც თავდაცვის მინისტრის, რომელიც ხელმძღვანელობს იმ მუშკარს, რომელიც ერთ-ერთი მთავარი რგოლია ამ ინტეგრაციის პროცესში. არის უმარტივესი და ერთწინააღმდეგიანი. ყველაფერი გავაკეთო იმისთვის, რომ ჩემი ქვეყანა მზად იყოს აი ზუსტად იმ ორწუთიანი მომენტის გამოსაყენებლად, როგორც კი ის მომენტი გაჩნდება, რომ ჩვენ ვერავინ ჩვენსკენ თითი ვერ გამოიშუროს და ვერ თქვას, რომ შეიძლებოდა, მაგრამ ამის გამო ვერ მიგვიღებთ. ჩვენ უნდა ვიყოთ სრულფასოვან 24/7 მზადყოფნაში, 24 საათიან კვირაში 7 დღის მზადყოფნაში, რომ როდესაც ეს მომენტი დადგება, შევთხოვოთ ხოლმე, რომ გასწორებით საზუსტად რომ განლაგდებიან, საქართველო გახდეს ნატოს წევრი. ესე მოხდა ბალტიისპირეთის შემთხვევაში 6 თვით ადრე. ერთმანეთის მიყოლებით კეთდებოდა განცხადებები, რომ იმ სამიტზე, სადაც დაპატიჟეს შემდეგ ბალტიისპირეთი, არც კი უნდა ეფიქრათ ბალტიისპირეთის ქვეყნებზე, უნდა დაევიწყებინათ ამბავი მის შესახებ, რომ ნატოს წევრები გახდებოდა. 6 თვის შემდეგ სამივე ქვეყანა იყო ნატოს წევრი. იგივე მოხდა მონტენეგროს შემთხვევაში. და ყველამ კარგად იცის, მის განცხადება სწორედ მონტენეგროზე გაკეთდა, იმიტომ რომ მაშინ მონტენეგროს საკითხი იხილებოდა. არ გასახელებულა ქვეყანა, მაგრამ ითქვა, რომ ნატოს გაფართოება არ იგეგმება. და 8 თვეში მონტენეგრო დაპატიჟეს ნატოში. მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ამ ესეთი მომენტის წინაშე იდგება საქართველო, მაშინ როდესაც ეს იქნება საჭირო, როდესაც ეს გახდება შესაძლებელი და ეს იქნება სწორი. იმიტომ რომ ჩვენ არ გვჭირდება გრძელვადიანი პროცესი რომელიც შეიძლება ვინმეს მიერ გამოყენებული იყოს, როგორც შესაძლებლობა ამ პროცესის შესაჩერებლად. ამიტომ პროცესი არის სწორი. დეკემბრის მინისტერიალზე და მინდა წაღან დამასრულებინა უბრალოდ სხვა კითხვაზე გადავედით. დეკემბრის მინისტერიალზე ანუ რატო არ არის ილუზია და ბლეფი. ითქვა ძალიან ცალსახად. მაპი, რაც რაღაცა მითიური ამბავი გახდა საქართველოსთვის, არის პოლიტიკური პროცესის ნაწილი. ეს არ არის პრაქტიკული ნაბიჯი. მე ხშირად ვამბობ, მაპი არის საქართველოს წარსული. მაპი ისეთი, როგორიც ქონდა ყველა იმ ქვეყანას, რომელსაც ქონდა, როგორც ქონდა იგივე მონტენეგროს ბევრი წლის განმავლობაში. აქვს მაკედონიას უკვე 10 წელზე მეტია, შეიძლება, მაგრამ ძალიან დიდი ხანია უკვე. აქვს ბოსნია-ჰერცეგოვინას. საქართველოს არ ექნება მაპი ასეთი. იმიტომ რომ საქართველოს აქვს გაცილებით მეტი ინსტრუმენტები დღეს, ვიდრე ოდესმე რომელიმე ქვეყანას ქონია. ამიტომ მაპი, როგორც პროცედურული საკითხი, საქართველოს არის ისტორიის ნაწილი. მაპი არის პოლიტიკური ინსტრუმენტი. ეს წერია დეკემბრის მინისტერიალში, ეს არის ჩინახბაშელის ილუზია და მოგონილი ამბავი. ეს არის პოლიტიკური ინსტრუმენტი და იქნება ერთიანი პაკეტის ნაწილი, როცა საქართველოს დაპატიჟებენ. ეს ყველაფერი ერთდროულად მოხდება. ეს მოხდება მალე, მაგრამ მოხდება მაშინ, როდესაც იქნება კონსენსუსი 28 სახელმწიფოში. და ის სწორედ ის ორწუთიანი მომენტი, რომლის დადგომის იმედს თქვენ მეტად გაქვთ, თქვათ, ასე ვფიქრობთ, მეც ასე გავიმეორე, იმიტომაც, ვიდრე თქვათ თქვენს ოპონენტებს, აჩენს კიდევ დამატებით შეკითხებს მათი მხრიდან თქვენი მისამართით, რომ როცა ეს მომენტი დადგება, ჩვენ მიგვიღებენ ამ სივრცეში, თუ კი მიგვიღებენ ოდესმე აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის გარეშე და ეს იქნება ულტიმატუმი საქართველოსთვის. მადლობა, რომ თვითონ ამეთქვა ეს ალბათ ვიცი რომ ესეთი არგუმენტი არსებობს აბსურდი ტყუილი პროპაგანდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი. ეს არის ტყუილი პროპაგანდა. არავითარი აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის გარეშე არ მოხდება ეს ამბავი. ნატოს ყველა წევრ ქვეყანას საქართველოს აღიარებული აქვს, რამდენიმე წინადება უნდა თქვა პირველი. ნატოს ყველა წევრ ქვეყანას საქართველოს აღიარებული აქვს მის იმ საზღვრებში, რომელთაც ჩვენ დავამთავრეთ საბჭოთა კავშირი. ნატოს ყველა წევრ ქვეყანას ქვეყანა ორ წელიწადში ერთხელ გაეროს იმ რეზოლუციას აძლევს ხმას, რომელიც ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას აღიარებს. ნატოს როგორც ინსტიტუციას აღიარებული აქვს საქართველოს სწორედ იმ საზღვრებში. და მეოთხე, თავი წინადება პრაქტიკისთვის და გამოცდილებისთვის. როდესაც გერმანია მიიღეს ნატოში, ის არ მიუღიათ გაყოფილი. მაგრამ de facto მიიღეს გაყოფილი გერმანია, ოღონ მიიღეს გერმანია და შემდეგ გერმანია გახდა ერთიანი სახელმწიფო. ამიტომ ეს აბსურდი რაღაცა სისულელეები ახლა კუდისაიდან მოვაბათ იმისათვის, რომ ნიჰილიზმი გავაღვიძოთ საზოგადოებაში, გავაღვიძოთ საზოგადოებაში და ყოველას ვაჩვენოთ, რომ ნატო სინამდვილეში ჩვენთვის პრობლემაა, კარგი კი არ არის, იმიტომ რომ აი რომც მივიღონ, იმ მომენტშიც კი უფრო ცუდ მდგომარეობაში ვიქნებით, ვიდრე დღეს. ტყუილია, აბსურდია და სირცხვილია. ეს უბრალოდ აჩვენებს იმას, რომ ან ჩვეულებრივი მათყუა რა ხარ, ან ნამდვილად გულწრფელად არ გინდა რომ ეს დაემართოს შენ ქვეყანას და ამიტომ ვცდილობ ხა ყველანაირად რომ ამისგან დისტანცირება მოახდინო. აი ხალდანტინა გუშინ მოვისმინეთ თქვენ განცხადება პირველი არხის ეთერში რომ თქროცა თქვენ თქვით რომ ივან შულთან პრეტენზია არ გაქვთ. არანაირი. ამ საკითხთან დაკავშირებით, მაგრამ იმ საკითხთან დაკავშირებით რომ მისი გუნდის წევრები, მის მიერ შერჩეულები და სავარაუდოდ იმ შემთხვევაში მორჩილები თუ კი ივან შულს ეს არ მოუნდება, მაინც საუბრობენ იმას რაც თქვა ოპონირებს თქვენ მთავარ კურსს არის თუ არა მისგან ვთქვათ შეიძლება არა მართული, მაგრამ ვიზირებული. მე შეიძლება ერთი რამე გითხრათ. მე არ ვიცი, მე არ ვარ ყოველდღიურ ურთიერთობაში დღეს ბიზნეს ივანიშვილთან, იმასთან რა თქმა უნდა მაქვს ურთიერთობა, მაგრამ ესე არა ის რომ ყველაფერი ვიცი ვის ხდება და რა საუბრობენ. ერთი რამე რაც ვიცი ზუსტად. იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელია, ეს ახლა შეიძლება არ არის 25 წელი, მაგრამ 4 წელია მე ამ ადამიანთან მაქვს ურთიერთობა. და ჩემთვის ხშირად ამაზე საყოდრებაა ხოლმე რომ იურისტად დარჩებულობდე, მაგრამ ნუ რა ვქნა არის პროფესიული ჩოები, რომელიც არ მიდის და არ ქტოვებს, ხო? ჩემთვის ფაქტებს აქვს მნიშვნელობა. ფაქტებს, რომელიც თავისთავად მეტყოლება ყველაფერს. ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში მოვიდა და პირველი მის დაპატიჟა საკუთარ პოლიტიკურ გზაზე იყო რესპუბლიკური პარტია. და არავისთვის კითხვის ნიშნები არ არსებობდა რესპუბლიკური პარტია რა გზაზე იდგა, რა არჩევანი ქონდა გაკეთებული, საით მიდიოდა და რა უნდა და როგორ საქართველოს მოგვიდა. ასეთვე წარმატებით ოცნება თქვენ პრინციპში გამშვიდობად შეგელიათ ჩვენ ერთმანეთს დავამშვიდობთ დიახ მე იმედი მაქვს ქართული ხალხი იმედი მაქვს რომ სხვაგან გადაწყვეტილებას მიიღებს და გვანახებს ჩვენ ყველას ერთად მეორე ბიძინა ივანიშვილი ეს არც არის არავისთვის საიდუმლოა თქვენ თქვით ერთ წელს მიყავი ზუსტად თქვენთან ეთერში და მე არც მაშინ არ გამიმალავს არც ახლა არ ვაპირებ რაღაცა იმპოზაში თქმას რომ მე როგორ ვიკადრებოდ მე თავდაც ვეცდი არ მიქნებოდი რომ არ ყოფილიყო ეს ბიძინა ივანიშვილის არჩევანიც მაგრამ მისი არჩევანიც რომ არ ყოფილიყო. და ასეთი არჩევანი არც ამ შემთხვევაში არ კეთდება, ესე შემთხვევით რომ ნეტა რა პოზიცია ექნება თინა ხიდაშელს, ხო? მე ხვდასაცილო რომ ამაზე ვფიქრობ და მესამე და ყველაზე მთავარი. ამ ადამიანმა თვითონ საკუთარი საქმიანობით მთელი იმ ორ წელს განმავლობაში, როდესაც ჯერ იყო ოპოზიციის ლიდერი, შემდეგ პრემიერ-მინისტრი დაამტკიცა, რომ ეს არის ერთადერთი გზა, რომელსაც ის ხედავს. ეს არის ერთადერთი არჩევანი, რომელიც მას წარმოუდგენია. ბევრი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, მაგრამ საუკეთესო იქნება ალბათ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღების დროს მისი როლი და თანამონაწილეობა ამ პროცესში. იმიტომ რომ ძალიან კარგად იცოდა, რომ სწორედ თანასწორუფლებიან ქვეყანაზე, თანასწორუფლებიანი მოქალაქეების მიერ შექმნილ ქვეყანაზე გადის ქვეყნის ევროპული არჩევანი. გადის ევროპულობა, ცივილიზაცია, დღევანდელი სამყაროს მთავარი მოთხოვნარიო, ჩვენ ყველანი თანასწორები ვართ სამოქალაქო ცხოვრებაში. თქვენ მასში ეჭვი არ გეპარება. მე არცერთი წამით ეჭვი არ მეპარება ბიძინა ივანიშვილის საგარეო პოლიტიკურ არჩევანში, ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულებაში ჩემი ქვეყნის როგორც თავისუფალი დემოკრატიული საქართველოს არჩევანში და არც ერთი წამით არ მაქვს განსადა ეს შემიძლია ცოტა მეტიც თქვა რატომ ვარ ამაში დარწმუნებული მაგრამ იმედია მაყურებელი თავად მიხვდება რომ არაფერი რასაც ლაპარაკობენ ის ადამიანები ვინც თქვენ იგულისხმებთ არ არის ბიძინა ივანიშვილის მიერ ხელდებული პირიქით როდესაც მათ დაინახეს რომ მათი მომავალი აღარ იყო საქართველოს ნებასთან ერთად ზუსტად იმის მერე დაიწყეს მათ ეს რიტორიკა და ეს ამაში თქვენ დარწმუნებული ამაში აქტიურად დარწმუნებული მესმის დღეს გაკეთდა ერთი განცხადება კიდევ პრემიერ-მინისტრის კვირიკაშვილის მხრიდან, სადაც მან თქვა, რომ თუ კი ის იქნება ლიდერად შერჩეული ქართულ ოცნებაში, რაიმე ეჭვები ვისაც გააჩნდეს საქართველოს საგარეო პოლიტიკური ვექტორთან მიმართებაში, ყველა დაემშვიდობება ქართულ ოცნებას. ეს გასაგებია, მაგრამ მანაც დასვას აკითხებ, თუ კი მე ვიქნები. ეს როგორ იცით თქვენ ჯერ კიდევ განხილვის პროცესია? რომ ჩაოლებრივი, დელიკატური კულტურული ადამიანის განცხადება, ხო? ის შემთხვევით ხომ არ იყო იმის გასაგონად, ვინც ის უნდა შეარჩიოს ლიდერად? არა, კულტურული ადამიანის განცხადება. რომელიცაც წინა აქვს ყრილობა და ხარ უნდა იძახოს წინასწარ, რომ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ის იქნება, მე ამაში ეჭვი არ მეპარება, ყოველთვის ძალიან დიდი იმედი მაქვს და ეჭვი არ მეპარება ნამდვილად, მაგრამ ეს მგონი დელიკატური სწორი კულტურული განცხადება. ესე იგი, რასაც მე უსმენ ბოლო პერიოდში და აუდიტორიაც უსმენს რესპუბლიკელებს, მათ მიმართ გამოთქმულ მოსაზრებას ამ მომენტამდე და მათი მისამართით გამოთქმულ მოსაზრებს ამ მომენტისთვის მაინც კვირიკაშვილი რჩება იმ ერთადერთ ლიდერ ფიგურად, რომელთანაც თქვენ თანამშრომლობა საომალოდ გესახებათ. ძალიან რთული განცხადება გააკეთა თქვენს მიმართ საქართველოს პრეზიდენტმა, ძიმე არ გაკლებენ შემოტევებს სხვადასხვა პარტიების ლიდერების, რაც შეიძლება პოლიტიკური პროცესია რა ამ სეგმენტში. აი, რატომ დარჩით რესპუბლიკელები თუ შეიძლება თქოს ასე მარტო? ამ ხელა წარმატების შემდეგ, როდესაც თქვენ იყავით 4 წელს მანძილზე ყველაზე მთავარ პოზიციებზე მთავრობაში. არა, 4 წელზე ჩვენ არ ვიყავით მთავარ პოზიციებზე მთავრობაში. როგორც იბად 4 წელს განმავლობაში მთავარ პოზიციებზე ხელისუფლება ერთად მთავრობაში. ამიტომ ეს ესე არ იყო. მე არ ვფიქრობ ჩვენ დავარჩით მარტო მე ვფიქრობ რომ მე აქ ხა პრემიერს დავესახები რომ წინა საარჩევნო კამპანია არის და ხალხს ნერვებმა უმტყუნა როგორც ჩანს პრეზიდენტსაც ეს არ არის წინა საარჩევნო კამპანიის ჩართული რატო რაიცით პერსონალურად არ იღებ რაიცნერე რა ეს არაფერს არ ნიშნავს არადასტურს მე არ მინდა მასზე რაიმე კომენტარის გაკეთება იმდენად წარმოუდგენელი იყო ის რაც მოვისმინე რომ ჯერ კიდე არ მჯერა რომ სინამდვილეში თქვა ის რაც მოვისმინე თქვენ რაღაც იცით არაფერი არ ვიცი, მე უბრალოდ არის ხოლმე მომენტი, როდესაც რაღაც არ გესმის და მე ნამდვილად ვერ გავიგე იმ მოცემულობებით, რომელშიც ჩვენ მივყოფებით, რა უნდა ის საქმე. მე რა ჩვენ გასაჭიროა თქვენ უშუალო კონკურენტებს, თქვენ სეგმენტზე მოუშავე კონკურენტებს. არ მინდა ამაზე კომენტარის გაკეთება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, იმიტომ კი არა რომ რამეს ვერიდები. თოლთ არის რაღაცები, რაც არ გისმის და მე ეს არ მესმის და როცა არ მესმის, იმაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, რაც არ მესმის და ნამდვილად გულწრფელად ვამბობ, რომ საერთოდ ვერ გავიგე რა უნდა და რისი თქმა უნდა და ამითი და რა პოზიციის გამოხატვას თად. მან თქვა რომ პრაქტიკულად თანაბრძილად მოკინკლავეური მხარე მის თვალში არის თანაბრძოლი ამას თუმას ის ასე თulis. რაც შეეხება ირაკლი ალასანიას, მან დღეს კიდევ ერთხელ თქვა, კითხეს მას ამ თემაზე, მან თქვა რომ თინახიძეს ჩელსის პასუხს არ გასცემს, იმიტომ რომ რესპუბლიკელები ახლა ძალიან რთულ მდგომარეობაში ხართ და ამას არის კომენტარი და მაგრამ ჩარჩოები პოლიტიკური ჩარჩოების შესახებ, რომელიც თქვენ დაგიწესეთ ალასანიას მოსაზრებით, ისევ ძალაში დატოვა მან ამ შესახებ მოსაზრებით დანაკლისი. აი შეგიძლიათ აგვიხსნათ რა იყო პროექტი ირაკლი ალასანიას? არა, მე არ შემიძლია ეს აგიხსნათ. და ეს მან ძალიან კარგად იცის რომ მე არ შემიძლია ეს აგიხსნათ. იმიტომ რომ ჩემთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ჩემი ქვეყნის ინტერესები და უსაფრთხოება, ვიდრე მისი ჭორაობა მედიასთან და მე მას ახლა სხვას ვერაფერს ვეღარ დავარქვევ. მისი სიბრაზე, იმით რომ ვიღაც მასზე უფრო წარმატებულია სავარაუდოდ, მისი აზრით და მისი გადასახედიდან, იმით რომ ვიღაც მასზე უფრო გამბედავი აღმოჩნდა. პოლიტიკურ ჩარჩოების დაწესებაზე ჩემთვის როდესაც ლაპარაკობს ირაკლი ალასანია, ეს იმდენად სასაცილოა მის განმოსმენილი ხინახიდაშელისთვის დადგენილი პოლიტიკური ჩარჩოები. წესით პასუხიც არ უნდა გამეცა. მაგრამ და 10 თვის განმავლობაში ამიტომ არ ვცემთ იმას პასუხს, ეს ჩვენ პირველად არ მოგვისმენია, 10 თვეა ის ამას ლაპარაკობს, მაგრამ ყველაფერს აქვს საზღვარი, ყველაფერს აქვს დაბოლოება და დასასრული. და მე ხე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ის მომევლულობს რესპუბლიკელების პოლიტიკურ მომავალზე, ის გაცილებით უფრო ნათელია ვიდრე მისი პოლიტიკური მომავალი, ამას შემიძლია დავარწმუნო. და ამისი დასტური არის ბოლო 20 წლის ქართული პოლიტიკა, მისად იყო რა პრინციპებს იცავდა, როგორ იბრძოდა, რისთვის იბრძოდა, შემდეგ რომ იბრძოდა იმის მერე რა შედეგები უდგებოდა, ესეც სახეზეა ამ წლების განმავლობაში. ამიტომ მე არ მინდა ეს პოლიტიკური კონკლავ არაფერ შეამჩნდება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი. როდესაც საქმე ეხება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას და ისეთ უპასუხისმგებლო განცხადებებს, რასაც ვისმენთ, მე მოვითხო მისგან, რომ და ეს იქნება ჩემი ბოლო მოთხოვნა, რომ რეალურად უთხრას ქართულ საზოგადოებას, ის ვალდებულია უთხრას ქართულ საზოგადოებას, როდესაც ამდენ კითხვებს და ამდენ ეჭვებს აღძრას ცდილობს ყოველ შემთხვევაში, რა იყო ის, სადაც შეიძლებოდა ქვეყნის უკეთ დაცვა და თინახიდაშელმა ქვეყანა არ დაიცვა. იმიტომ ეს ნიშნავს რომ მე ქვეყანას უღალატებ. ის რასაც ამბობს, ეს ნიშნავს რომ შეიძლებოდა მე ქვეყანა უკვე დამეცვა და არ დავიცავი. ანუ ქვეყანას უღალატებ. მან ეს ამიმად განმარტოს, ან მე ამით ვწყვეტ მასთან ურთიერთობას და ის უბრალოდ მატყუარაა. უსიიგისო მატყუარაა, რომელიც ცდილობს რომ ამ თემით სპეკულაცია მოახდინოს. მე არ მახასიათებს ესეთი საუბარი, მაგრამ ძალიან გაბრაზებული ვარ, ამას ვადასტურებ. ძალიან გაბრაზებული ვარ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, შეიძლება ალბათ პოლიტიკაში ბევრი რამ სპეკულაცია, მაგრამ არის თემები რომელიც არ უნდა იკადრო და რომელსაც სპეკულაცია არ უნდა მოახდინო და ეს ზუსტად ასეთი თემაა, როცა წინასწარ იცი რომ ვერ გამოგიტანენ დოკუმენტს და შედარებით ანალიზს ვერ დაგიდებენ იმისი, რასაც შენ აწერდი ხელს და რასაც შემდეგ თავდაცვის მინისტრმა მოაწერა ხელი. ეს უბრალოდ უსირცხულობა, უსიმდისობა, ასეთ დროს სპეკულაცია, იმიტომ რომ ზუსტად იცი, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე ამას არ ვიკადრებ. ზუსტად იცი, რომ ქვეყანას ამ საფრთხის წინაშე არ დაუდგნენ, იმიტომ რომ მე რო დღეს ეს შენაძლოს რომ თქვენ აქ მოგიტანოთ და წაგაკითხოთ რა ხელას ხვაობა ფინანსურად იმ ინსტრუმენტებით რომელიც ჩვენ შევიძინეთ რეალურად დაფარვის სივრცით მე რო ეს შემეძლოს რომ მოგიტანოთ და გაჩვენოთ ვერასოდეს ის ხანს ვეღარ ამოიღებთ მაგრამ მე ამას არ გავაკეთებ და არ ვიკადრებ არც დღეს როგორც თავდაცვის მინისტრი და არც იმის შემდეგ როცა აღარ ვიქნები თავდაცვის მინისტრი დიახ იმიტომ რომ ეს საიდუმლო დოკუმენტია და ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას ეხება მაგრამ მე ეს ხოლმე დამთავრდეს როდესმე არ შეიძლება ამ თემებით მუდმივად ესეთი სპეკულაცია და პოლიტიკურ საზღვრებს თინახიდაშელს ვერ უწესებენ და ეს მან ყველაზე კარგად იცის და მან ყველაზე კარგად იწვნია როდესაც მე კაბელების საქმეზე გათავისუფლებულები ერთ-ერთი პირველი გადაწყვეტილება რომელიც მივიღე იყო აღვადგინე სამსახურში მან ეს ძალიან კარგად იცის და მისგან ნამდვილად არ მივიღეთ ორმა ადამიანმა გაგაბრაზა პრეზიდენტმა და ალასანიამ. არა პრეზიდენტმა მე არ გამაბრაზა, მან ნამდვილად არ გამაბრაზა და საერთოდ არ უბრაზდები არასოდეს ასეთ თემებზე, იმიტომ როცა პოლიტიკური კინკლაობა ეს ჩვეულებრივი ამბავია. ეს არ არის პოლიტიკური კინკლაობა. ესე ხება ქვეყნის თავდაცვიანობას. და ამაზე ნამდვილად გაბრაზდება. რაც შეეხება არჩევნებს, რომელზეც როგორც ჩანს, ყოველდღიურად ახალ-ახალი კონკურენტები გიჩნდებიან, თქვენ საგინქობთ თუ არა პაატა ბურჯულაძის ახალ პოლიტიკურ გაერთიანებას რესპუბლიკელების კონკურენტებად. იმის გათვალისწინებით, რომ რეიტინგებს, რომელსაც თქვენ წინდობით, აქვს რეიტინგებში პაატა ბურჯულაძის რეიტინგებს. მე არანაირი რეიტინგებს არ მევიწყებ. არასოდეს ესეთი რამე არ მითქვამს, არასოდეს. იმიტომ რომ მე არ მჯერა საქართველოს ქვეყანაში სოციოლოგიური კვლევების მანუხეს საუბრის თემა. ისინი ზაიშავს რომ ამას გადასავალდებულოთ აყალბეს. საქართველოში კითხვებზე პასუხს ხშირად სცემენ ისე, როგორც გონიათ, რომ სწორია პასუხის გაცემა და არა ისე, როგორც ფიქრობენ. და ეს კარგად ვიცი მე. სხვა რამეც რო თავი გავანებოთ, ახლა ის სხვა პრობლემები კიდევ არის. ყველა კონკურენტია ყველასი. არჩევნები ეს არის. ყველას კონკურენტია. რატო არ უნდა აღვიქვა პაატა ბურჯულაძე ისე როგორც ქართული ოცნება, ან ისე როგორც ნაციონალური მოძრაობა, ან ნებისმიერი სხვა. ყველას კონკურენტია, ეს არის არჩევნები. ამიტომ ეს ესე იგი, ჩვენ ფინალში ვართ უკვე, მაინც მინდა დავაზუსტო. თქვენ გამოვთქვით იმედი, რომ შესაძლოა მომავალში კვირიკაშვილთან ისევ იმუშაოთ. შეიძლება ასეთი რამ. მე ორი რამის იმედი მაქვს, ერთი რომ საქართველოს ერთპარტიული პარლამენტი აღარაზროს აღარ იქნება და ერთპარტიული მმართველობა არასოდეს აღარ იქნება და მეორე რომ საქართველოს 2016 წლის ოქტომბერში არჩეულ პარლამენტში ძალთა ბალანსი ისეთი იქნება, სადაც კოალიციური მთავრობა გახდება საჭირო. ასეთ შემთხვევაში და იმის იმედით, რომ გიორგი კვირიკაშვილის განცხადება პარტიის მიერაც ხარდაჭერილია და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ასეა, რომელიც მან გააკეთა მედიასთან თქვენთან შეხვედრის დროს, სადაც მან კონკრეტული πολιτიკური ძალები დაასახელა, ვინც არაპირებს თანამშრომლობას, ეს საბოლოო ჯამში მიგვიყვანს კიდევ ერთ მორიგ წარმატებულ პროდასავლო კოალიციას. როგორც შეიძლება კიდევ ერთხელ შევხვდეთ ერთმანეთს პარლამენტში და შემდეგ თავრობაში, ცოტნებდა და რესპუბლიკელები ასეთი იმედიც თქვენ გაქვთ პოლიტიკური იმედი, რა თქმა უნდა. მე პროდასავლური პოლიტიკური ძალები მიმაჩნია ერთადერთ იმედად ჩემი ქვეყნის გადარჩენის ისეთი სწორდა მეორის ხრივ შესაბამისად შემდეგ საქართველოს შემდეგ მთავრობად. გიორგი კვირიკაშვილი ნამდვილად ასეთია და რესპუბლიკური პარტიაც ნამდვილად ასეთია. ამიტომ ნამდვილად არ ვიცი არც ერთი მიზეზი კიდევ ერთხელ უფასი აუცილებლობის შემთხვევაში, ანუ თუ ჩვენ არ გვაქვს ერთპარტიული პარლამენტი, ანუ უბრალოდ პარტიას არ აქვს ესეთი უმრავლესობა, რომელიც საკმარისია მთავრობის ფორმირებისთვის, რამე რატო უნდა გამოვირიცხოთ. ახლა თქვენ პრინციპში ყველა თქვენთან დაკავშირებულ განცხადებას რესპუბლიკელებთან დაკავშირებულს მეტნაკლებად გამოეხმაურეთ, მეჭეურზე არ მეკითხავს არაფერი, ერთ მარტივ კითხვას დავსვათ. აქედან ხომ ვარ შეეტყობინებთ, მაგალითად კუხნაში ასე ეკითხა მან, ვარ გიხართ? კი, მე შემიძლია ოდესმე თუ ამისი სურვილი გამიჩნდება, ჯერ არ ვიცი თუ ოდესმე ეგეთი დღე დაადგება, მაგრამ სახლში მაინც ალბათ არასდროს არ დაუპატიჟებთ ჩემს გაკეთებულ საჭმლის დასაგემოვნებლად, მაგრამ სადმე გაუგზავნი და იმედი მაქვს, რომ მე ობიექტურ შეფასებას მისცემს ამას. რაც შეეხება აი ამ კონფრონტაციის საწყის წერტილს, საგარეჯოს, ხომ არ ნანობთ, რომ იმ დღეს ჩახვედით და თქვენს მეგობარს, თანამოაზრეს, თანაპარტიელს მხარი დაუჭირთ? არაფერს არ ნანობ, იმიტომ რომ მე არ მეკუთვნი იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც ბრძოლის ველიდან გარბიან, იმალებიან. საგარეჯო ჩემი საარჩევნო ოლქი იყო. ჩემი არ ჩასვლა იქნებოდა გაცილებით უფრო გაუგებარი, ვიდრე ჩასვლა. მე ჩავედი საარჩევნო ოლქში, რომელიც მე დავტოვე. ამიტომ ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავი იყო, არაფერს არ ნანობ. იმიტომ რომ კანონი არ დამირღვევია, არც კანონის, არც ეთიკის ნორმა არ დამირღვევია და ეთიკის ნორმებს ნამდვილად დავარღვევდი, რომ ჩემს საარჩევნო ოლქში, ჩემს მიერ დატოვებულ ადგილზე გამართულ არჩევნების შედეგებით არ დამინტერესებულიყავ. დიდი მადლობა. თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი პასუხობდა რვიანის შეკითხვებს. ჩვენ დაუბრუნდებით კიდევ ორ პოლიტიკურ ძალასთან ერთად, თავისუფალი დემოკრატები და